მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით კვლავ მორიგი opening-ით Shiny-ს account-ზე, როგორც შეგპირდით, X-Suite-ის გახსნა გელოდებოდათ შემდეგ ვიდეოში. Account-ზე გვაქვს 25,000 UC. ნუ რაც უფრო ცოტას დაუხარჯავთ მით უკეთესი, რადგან ნუ ჭირდება სხვა რაღაცეებში ამ ადამიანს კიდევ UC-ები. შევეცდებით მაქსიმალურად ბიუჯეტურად გამოვიყენოთ ეს UC-ები. გამოვიდა, როგორც იქნა ეს X-Suite-ი, ძალიან ლამაზია. რავი, ანუ მე რაც დავათვალიერე, ულამაზესი X-Suite-ია მართლა, ანუ და ყველასგან გასაოცარი ფარაონები და აი ხა ეს ლეგენდარული ფარაონი, რა თქმა უნდა, ნუ ეს ლეველი დიდად არ მომწონს, მაგრამ ნუ რაღაც ეფექტები დაუმატეს, როგორც ვნახე. ეს ფარაონი ასევე, ნუ კლეოპატრა ქვია მგონი, UMP გამოვიდა ასევე, ძალიან ლამაზი kill message-ით. აი თვითონ აი ამ X-იც აქვს ძალიან ლამაზი kill message-ი. 3D-ში არის ყველაფერი გაკეთებული და ნუ ესეთი kill message-ი ჯერ არ ვიცი, არც ერთ ფარაონს არ მქონია, რაც მახსოვს. ძალიან ლამაზია, ჯერ მარტო basic form-ზე ლობიში ესე რო ზის, უკვე დამთავრდა იქ ყველაფერი. მოკლედ, ჩვენი მთავარი მიზანია დავაგდოთ ეს X-Suite-ი. კონკრეტულად ეს X-Suite-ი, რაც ეხლა აცვია, არის 6 level-ზე და მგონი 7 სტარი უნდა, არ მახსოვს ზუსტად. რომელი X-Suite-ია, ეს X-Suite-ი. კი ბატონო, 7 ლეველია და ბოლო ლეველზე უნდა გადავიყვანოთ 240 coin-ი, მატერიალი, ესე ვთქვათ, ყვითელი მატერიალი X-Suite-ის გვაქვს და აქ უნდა სულ რაღაც 500, ანუ კიდევ 260 ფრაგმენტი დაგვჭირდება. ყვითელი ფრაგმენტები X-Suite-ის. მოკლედ, თუ გაგვიმართლა და ყველაფერი დავაგდეთ, ძალიან გაასწორებს. დავიწყოთ პირველი 10, ნახოთ რას იზავს. დიდი ხანია X-Suite არ გამიხსნია. აქ უეჭველი რაღაც დაგვიგდო, ეხა ისე გაანათა ემოცია. და მატერიალები გვაქვს, ეს მატერიალები გვაქვს. ნუ იდეაში დიდად არ გვჭირდება, ჩვენ უფრო ეს ყვითელი მატერიალები გვჭირდება. ნუ მთავარია X-Suite დააგდოს და UMP და ასე შემდეგ, ნუ მაგას ვინ დაეძებს. ქოინები დაყარა. ნახოთ შემდეგი 10. ადრე აი ძველი სპინები იყო, აი ძალიან ლეგენდარული, აი ძალიან მაგარი იყო ძველი სპინები. ეს რა დავაგდეთ? საფრენი, ძალიან კაი, ძალიან ლამაზი საფრენია მართლა. კი ბატონო, აი ძველი სპინები იყო, აი ლეგენდარული X-Suite-ების, თუნდაც ყვავი რო ავიღოთ, ფარაონი რო ავიღოთ, აი ლეგენდარული იყო მართლა. ძალიან გააბანძეს ეხა საშინელებაა, მაგრამ რა ვქნათ. თან შედარებით მარტივადაც ყრის რაღაცებს მატერიალი დავაგდეთ ამასობაში. მარტივად ყრის, კი, ანუ ადრე ეხლა მაგალითად თავიდან სილვერებით გახსნევინებდა და ანუ შემდგომ იყო რაღაც იუსები უეჭველი უნდა ჩაგერიცხა, აქაც საფრენი დავაგდეთ, ოღონდ ფარაონის საფრენი ამჯერად. ნუ ორი საფრენი. კარგად მივდივართ ჯერჯერობით. ეხლა ბევრად დამახინჯებული სპინი არის. მთავარია დაყაროს და ამ სპინს რა აუ, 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 ეს რა დავაგდეთ? ფარაონის ჩანთა, ანუ ვოცნებობ ამ ჩანთაზე მართლა, ანუ ჩემი საოცნებო ჩანთა იყო, ჩემი ყველაზე საყვარელი ჩანთა არის ეს მთელ თამაშში. ანუ ზოგადად ერთი ჩანთა იყო ასევე კლასიკში, ოქროსფერი, თუ გემახსოვრებათ ძველ პლეიერებს, კლასიკში იყო ტყავის ოქროსფერი ჩანთა. ერთი ეგ მომწონს და მეორე ეს ფარაონის ჩანთა. ანუ ამაზე მაგარი ჩანთები მართლა არ არსებობს რა, ანუ ლეგენდარული ჩანთაა მართლა. კარგად დავიწყეთ, ანუ ორი საფრენი. ფარაონი, ეს რას შვება? ანუ გაპაკა. კაი, მოდი თავიდან შევიდეთ. ორი საფრენი, ჩანთა, ნუ X-იც ველოდებით. X-იც ველოდებით. ნახოთ რას იზავს. გრენეიდი.. ნუ UMP-ს თუ აიყვანს შემდგომ, ჯერ მთავარია UMP დაგვიგდოს, თუ აიყვანს შემდგომ UMP-ს. კიდე გაბაგა. აი ძალიან ცუდად ბაგავს, აი ეს პატარა რაღაც საშინელი ბაგები ჭირს ხოლმე ამ თამაშს. ახალი გამოსულია სპინი, ეხლა აღარ გაუბაგავს. ვნახოთ. წესით უნდა რაღაც ისე დაიწყო, რომ წესით უნდა დააგდოს რა. მოლოტოვი. მატერიალიც დააგდო, კარგია მატერიალები. გამოგვადგება მომავალში. აქ წესით რაღაც დააგდო. აი ხა ისე გაანათა, რომ უნდა დააგდოს. მესამე საფრენი, ანუ ყველა საფრენი დავაგდეთ, რაც კი თამაშში იყო. სეტების გარდა. ვაგრძელებთ, სხვა რა გზაა. ანუ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ის X-Suite გავმაქსოთ და აქ დავითრიოთ. ერთი კლეოპატრა როა, ეგ X-Suite უნდა ძალიან და ეგ უეჭველი უნდა ვიყიდოთ და ეს X-Suite თავისთავად გვჭირდება. ანუ მანამდე ისე როგორ არ დააგდო აქამდე X-Suite ძალიან გასაკვირია, ანუ ძველ X-Suite-ებს რო გავიხსენებთ, ხალხი ერთ გახსნაში აგდებდა. ახლა რავი, ანუ ძალიან უიღბლოდ დავიწყეთ, ესე ვთქვათ, მაგრამ მთლად უიღბლოდაც ვერა, სამი საფრენი პლუს ფარაონის ჩანთა. მაგრამ ეგ იმაზეც არის დამოკიდებული, რამდენი იუსი დავხარჯეთ უკვე. აქამდე რაღაც მაინც უნდა დაიგდო. მეორე ფარაონის ჩანთა. მოკლედ, ჩანთების და საფრენების რავი, რა ოპენინგი არის მეგობრებო. ეხლა ანუ რაღაცა დააგდო, აშკარად. ნეიდი მეგობრებო, წინა ნეიდიც ხო დავაგდეთ. ნუ ემოციები ქოინებში ცვლის, ნუ მატერიალებსაც ასე თუ ისე აგდებს. კაი, ეხლა გარანტირებულად ვიღებთ უკვე X-იც. ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ. საკიდი. ოკეი. ეს X-უიდი გარანტირებულზე ავიღეთ. ოკეი, ოკეი, ოკეი. ეხა განმეორებით თუ დაგვიგდო. X-უიდი. ძალიან კარგი იქნება. მგონი 1000 კოინში ცვლის, ხო? რავი, არ მახსოვს ზუსტად. აქ არაფერი როგორც ჩანს. ქოინები ამასობაში გვაქვს 223, რომელიც აი მგონი არ გვეყოფა. სავარაუდოდ არ გვეყოფა. ვაგრძელებთ. აქაც მგონი არაფერი. ჰელმეტი რომელიც ქონდა, კარგია, გადაცვალა. ეს რა არის აქ? აა, უკვე შეგვიძლია ეს ამ არ დაგვეჭიროს. დავიღუპებით. ჩვენ რაც გვჭირდება, ის არის პირველ რიგში გასაწყი. აუ, 10x. კაია. ეს 10x აქამდე არ გამოჩენილა. ნუ ეგრე რო გააკეთოს რაღაც ღირებულ, ძვირად ღირებულ რაღაცაზე, ამ მითიკზე, კარგი იქნება. აქაც წესით არაფერი. მიდი რა 10x მოლოტოვზე მაინც. აღარ შვება აქ არაფერს. გავმაქსეთ აქ ამასობაში ეს ფრაგმენტები ავიღეთ, მატერიალი. ჩარჩო. მოდი უნდა გავაგრძელოთ გახსნა, ანუ სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ ძალიან ცოტა, ანუ იდეაში ვიყიდით, ავიყვანთ 6 ლეველს. უბრალოდ მოდი 3000 იუსსაც დავხარჯავ, ანუ კლეოპატრას X-უიდი უნდა ყველა, ნუ გოგოა და მესმის მის ადგილას ეხლა რა თქმა უნდა ცოტა განსხვავებულ გადაწყვეტილებას მივიღებდი. ნახოთ, რას იზავს, არაფერი კვლავ. ეხლა მაინც გთხოვ, რაღაცა გააკეთე. ანუ როგორ არ უნდა გაუვარდეს? აქაც არაფერი. გავაგრძელოთ. იქნება, ანუ გაამეოროს ეს 10x მშვენიერი 180 ქოინი, 534 ქოინი გვაქვს. ვაგრძელებთ, რა პრობლემაა? მინიმუმ 5000 UC მაინც უნდა დაუტოვოთ რა აკაუნტზე, ყველა ვარიანტში. ეს რა დავაგდეთ? ვაიმე, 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 ესეც დავაგდეთ. ანუ რაც გვინდოდა მეგობრებო, ანუ აზრი არა აქვს რა. ანუ სასწაული ოპენინგი გამოგვდის, მინდა გითხრათ. 11000 UC გვაქვს ანგარიშზე ჯერ კიდევ. მოდი ეხა სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. მოდი ბარემ 11000 გავხადოთ, ერთი ათიანიც გავხსნათ, რა იცი რა ხდება? რა იცი რა გააგდოს განმეორებით? ნუ ყვითელი ქოინები გვჭირდებოდა. ოკეი. კაი, გადავდივართ ეხლა აქ. ჩვენ გვჭირდება რა? ანუ გადავხედოთ ეხლა ჩვენ X-ს, რომელიც უნდა გავმაქსოთ. ან ჩვენ გვინდოდა აქ, ანუ ეხლა გვაქვს 317, ხო? ანუ ჩვენ გვჭირდება ეხლა დაახლოებით 200, ხო, 283 გვინდა. ნუ აქ ტყუილად შევედით. 283 ყვითელი ფრაგმენტი დაგვჭირდება. ოკეი, აქ ფასდაკლებაა, როგორც ხედავთ. ანუ რა ხდება? ანუ რაც გვაქვს იმით სულ უნდა ვიყიდოთ, სხვა გზა არ არის. მოიცა ხო სწორად ვაკეთებთ ყველაფერს. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ოკეი. კიდევ ბევრი გვინდა. მგონი სწორად დავითვალეთ. მგონი, ნუ ეხლა დაახლოებით რამდენი დაგვჭირდება კიდევ? 300 72-ია? მგონი ძალიან სისულელე გავაკეთეთ. ოკეი, მოდი. ეხლა მგონი ეს მატერიალები მოქმედებს კონკრეტულად ამ იქსუიტებზე. და მგონი ძალიან დამერხა. კაი, არა უშავს, ვაპატიებთ. ეგ არ ვიცოდი ნამდვილად, მე მეგონა ანუ ეს დროებითი ესენი მოქმედებდა ძველებზეც. კაი, ვაგრძელებთ, სხვა გზა არ არის. განმეორებით უნდა დავაგდოთ ეხლა იქსუიტი რომ გადავრჩეთ. რისხვას აქ რაღაცა გაწითლდა, აქ რაღაცა ხდება. ემოცია დავაგდეთ 10x-ზე, 160. ვაგრძელებთ. ძალიან უაზრად არის გაკეთებული ეს დროებითი მატერიალები, მართლა. ნუ წესი, ვაიმე, ვაიმე, 10x იმაზე მომეც. განმეორებით დაგვიგდო ფარაონის ჩანთ. ვაგრძელებთ. ანუ ჩვენ უნდა დავითრიოთ. გამოდის ჩვეულებრივი, ანუ ათიანი, 10 რო ღირს, ანუ 10 ქოინი რო ღირს. ეგენი და არა დროებითები. 10x გვინდა ეხლა რამეს. არაფერზე. აქ რაღაცა დაგვიგდო. მგონი. კიდე საფრენი და აქ მომეცი 10x არ შვება. 8000 UC გვაქვს. მშვენიერი, მშვენიერი. ესეც კარგია, სხვათა შორის არ არის ცუდი. ვაგრძელებთ. აქაც რაღაცა დავაგდეთ, UMP დავაგდეთ. იდეალური, იდეალური. კარგად მივდივართ. ვაგრძელებთ. ანუ შეგახსენებთ, რომ 5000 UC უნდა დავიტოვოთ. აქაც რაღაც დავაგდეთ მგონი. ნუ მითქები, ნუ 10x გვინდა. არ ქნა. მიდი გთხოვ რამე გაიქნიე. ჩანთაზე მაინც გააკეთე. 36 კოინში გადაცვალა და ბოლო 10-იანი გახსნა. ახლა ვნახოთ რას იცავს. ხალხო, ანუ UMP დავაგდეთ. ის X-უიტი დავაგდეთ, რომელიც უნდოდა. და მთავარია რომ გავმაქსოთ. 5000 იუსი დავუტოვოთ. 465 კოინი გვაქვს. ჩამოვდივართ, ნუ ეხლა ვყიდულობთ უკვე ამას, რადგან უკვე ვიცით. სხვა გზა არ არის. 46 ფრაგმენტი. კარგი, გადავდივართ ეხა აქ. არ ყოფნის არანაირ შემთხვევაში. კი ბატონო, 387 გვაქვს. არა, 459 გვაქვს. ძალიან წვრილად ჩანს დაბლა. 459. ანუ ჩვენ გვჭირდება კიდევ 40 ოქროს ფრაგმენტი. გვითვლის ამაში, ანუ სისულელე არ გაგვიკეთებია. ნუ ძალიან წვრილად ჩანდა და მაგიტო ვერ დავინახეთ. აქ არაფერი არ არის, რამე სიმახინჯე რო ვიყიდოთ. ყვითელი ფრაგმენტები 48 იუსი. 50 წელში 2500 იუსი უნდა დავხარჯოთ. ნუ იქ ეხა განმეორებითებს ყრის და ძალიან დიდი შანსია სხვა გზა არ არის. ნინი მაპატია უნდა გავხსნათ, ანუ ეს X-უიტი რო არ გავმაქსო, ისე არ შეიძლება. ძალიან დიდი ბოდიში. სხვა გზა არ გვაქვს. ძალიან ცოტა გვიკიდია თან მით უმეტეს. გადაცვალა. ანუ 50 თუ გვინდა დაახლოებით. რამდენი დაგვჭირდება? წესით ბევრი აღარ დაგვჭირდება უკვე 150 რაღაცას გადაცვლის. ოპა, მითიკები, აი ძალიან ბევრი მითიკი გვინდა. 10x არ გამოიყენა. კარგად მივდივართ. წესით უნდა გვეყოს იუსები, წესით. აქ გააწითლა. ნუ ემოციებს ძალიან ბევრს ყრის. ვაგრძელებთ. აქ მაინც ფრაგმენტები დაყარა. კაი, ერთი ათიანიც გავხსნათ და მერე უკვე ვნახოთ რა ხდება. ეს განმეორებითზე რა შვება? კი ბატონო, ცვლის. ეხა რა ვშვებით? ეხა გადავდივართ აქ. ეხა უკვე 8 ცალი ღირს. 27 ცალს ვყიდულობთ. რამდენი გვინდა, რამდენი დაგვრჩა, აღარც მახსოვს. ან კიდე დაგვჭირდება, ძალიან ცოტა გვინდა. და 2000 იუსი გვაქვს ანგარიშზე. აი ძალიან ცოტა დაგვჭირდება. ძალიან ცუდად ჩანს. ანუ ერთმანეთს უნდა მიუმატოთ ეხა. ძალიან ცოტა გვინდა, ღადაო? ორი ცალი. ოკეი. ნუ ათიანის გახსნას აზრი არა აქვს ეხა იქ. მგონი ორი ცალი გვინდა მართლა. თუ სწორად მახსოვს. ოკეი, აქედან ვიყიდი ორ ცალს, რა პრობლემაა? ანუ ეს რისთვის გამოიგონეს? ეს ყველაფერი ნაყიდი აქვს უკვე, აი. ძალიან ჭკვიანი ყოფილა მოგონებო. ვაგრძელებთ. აქ გვინდა ეხლა, ანუ აზრი არა აქვს, ერთ გახსნაშივე დავაგდეთ. ოკეი. მგონი უკვე всё. შევედით ზუგდიდში. ჩვენ სასურველ XUV-ზე გადავედით და კი ბატონო. გაიმაქსა, მეგობრებო, 7 ლეველი, რაც უნდოდა. რა ვინინია, ანუ ყველაფერი ხაზზეა რა. რაც გვინდოდა იდეაში, მეგობრებო, ანუ ახალი XUV გვაქვს. ეს ძველი კლეოპატრას XUV გვაქვს, დაგვიგდო. ფარაონის ჩანთა გვაქვს, UMP გვაქვს, საფრენები ყველა გვაქვს, ჩანთებიც ყველა გვაქვს. ანუ რავი, ყველაფერი დავაგდეთ, ხო? ანუ დავხურეთ მთელი სპინი, ერთადერთი, ანუ ფარაონი არ დავითრიეთ. რადგან გასამაქსი იყო ეხა ის XUV. საბოლოო ჯამში ჩემი აზრით ძალიან მაგარი opening-ი გამოვიდა. ნუ 5000-ის ნაცვლად 2000 UC დაგვრჩა. მაგრამ საბოლოო მიზანს მივაღწიეთ მეგობრებო. ჩემი აზრით ეხლა ეს ვიდეო იმსახურებს ძალიან ბევრ ლაიქს, ნუ 1000 ლაიქზე მაინც რო ავიდეთ, ძალიან გაასწორებს და მოტივაცია მომეცემა მეც და რა თქმა უნდა ბევრ ვიდეოს შემოგთავაზებთ. არხიც რო გამოვიწეროთ და მალე მოგვემატოს გამომწერები, ძალიან დიდი მადლობელი დაგრჩებით. მადლობა ყურადღებისთვის. დაალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ. ანუ ხშირად ვერ ვდებ ესეთ ვიდეოებს და სამოტივაციოდ ძალიან კარგი იქნება თქვენგან ლაიქები. და დააკომენტარეთ თუ გახსენით თქვენ როგორ გაგიმართლათ და რა დაყარეთ. მადლობა ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით.